მისა და ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის შეზღუდვების დარღვევის 114 ახალი ფაქტი გამოვლინდა. Პოლიციამ 23 აპრილის 21 საათიდან 24 აპრილის დილის 6 საათამდე კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე 59 მოქალაქე დააჯარიმა. Საჯარო სივრცეში 3-ზე მეტი ადამიანის შეკრებისა და 2-მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო კი სულ 24 მოქალაქე დაჯარიმდა. Თვითიზოლაციის წესების დარღვევის 1 ფაქტი გამოვლინდა, მგზავრთა გადაყვანისა და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევისთვის კი 30 ადამიანი დაჯარიმდა. Ჩვენ მოძრაობით ავტომანქანით, რომელსაც არ ჰქონდა შესაბამისი ნებართვა, ჯარიმდებით 3000 ლარი. Ასევე ჩვენ დაგიბინათ ნარკოტიკული ცხობა. Ქვეითად გადაადგილდებოდით, რისთვისაც ჩვენ ჯარიმდებით 3000 ლარი სოდენობით. Ჩვენ მიერ დარღვეული იქნა საქართველოს პრეზიდენტის ნომერ 3 დეკრეტის და საქართველოს მთავრობის 198 დადგენილებით მეორე მუხლის მე-5 და მე-10 ქვეპუნქტების გათვალისწინებული მოთხოვნები, რითაც ჯარიმდებით 3000 ლარი. Coronavirusul pandemiei